აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროში საბერძნეთის UNESCO-ს პრეზიდენტი იოანეს მარონიტისი იმყოფებოდა. სტუმარს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ რუსლან ნაბაშიძემ და აფხაზეთის განათლებისა და კულტურის მინისტრმა ეკა ხოფერიამ შემოქმედებითი კოლექტივების საქმიანობა გააცნეს. ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები სტუმრების წინაშე ქორეოგრაფიული და მუსიკალური ნომრები წარდგნენ. ღონისძიების ოფიციალურ ნაწილში მხარეებმა ურთიერთთანამშრომლობათა და სამომავლო გეგმებზე იმსჯელეს. დღეს ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი შეხვედრა UNESCO-ს ორგანიზაციის წარმომადგენელთან. ჩვენ მასპინძლებთ კულტურის მეცნიერებათა და განათლების სამინისტროში და გვექნება შესაძლებლობა, რომ გავუზიაროთ მცირე დოზით ის შესაძლებლობები და ის მიუწეს შესაძლებლობებიმ კოლექტივებს, რომელიც მოღვაწეობენ აფხაზეთის კოლგის ქვეშ, რომ გავუზიარონ თავისი ნაშრომები, ნაწარმოები და შემოქმედება. ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, იმიტომ რომ ჩვენ დიდ ენერგიას და დიდ ძალისხმევას ხარჯავთ იმისათვის, რომ გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ დავიცვათ ქართული, აფხაზური ეთნოსი კულტურა და ამ მხრივ UNESCO-ს მონაწილეობა და ჩართულობა ამ პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ყავს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი სტუმარი, იმიტომ რომ UNESCO-ს ის თემა, რომელიც პირდაპირ კავშირში არის აფხაზეთთან, UNESCO-ს კლუბების პრეზიდენტი, რომელმაც ეხლა ამ წამს დააჯილდოვა ჩვენი კაპელას ხელმძღვანელი ბატონი ზვიად ბოლქაძე და ჩვენ როდესაც ფიქრობდი, რომ როგორ დავხვდეთ, მე ვფიქრობ, რომ ყოველგვარი საუბრის ნაცვლად ჯობია რომ აჩვენოთ და ცოტა პატარა ქეთო და კოტო ჩავატარეთ. აქეთ მობრძანდეს დარბაზში, იქით მობრძანდეთ და მგონი რომ ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის და წინ ახლა უკვე გველი საქმიანი საუბარი და კარგი პროექტები და ეს ჩვენი სიმდიდრე რაც შეიძლება ფართოდ უნდა გავიტანოთ. ჩვენთვის მართლა ძალიან დიდი პატივია, როდესაც ასეთი რანგის ადამიანი ასეთ სიტყვას გამოხატავს, ასეთ სიყვარულს გამოხატავს და ყოველი ჩვენთაგან ისვალია, რომ ვასახელოთ ჩვენი ქვეყანა და წარვადგინოთ ისე როგორც ეკადრება ჩვენს ქვეყანას. Very happy that I'm here in this. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვიმყოფები აქ. აღფრთოვანებული ვარ იმ პოლიფონიური სიმღერებითა და ტრადიციული ქართული ცეკვებით, რაც აქ მოვისმინე და ვიხილე. საბერძნეთში მე ქართველებთან ურთიერთობის დაახლოებით 20-წლიანი გამოცდილება მაქვს. ჩვენი გდავა არსეთ ემიგრანტებისგან დაკომპლექტებული ფოლკლორული ანსამბლი და ასამდე წარმოდგენა ჩავატარეთ არა მარტო საბერძნეთში, არამედ მთელ ევროპაში. ახლა პანდემიის გამო გაჩერებულები ვართ, მაგრამ იმედი გვაქვს, მალე შევძლებ ჩვენი საქმიანობის განახლებას. სექტემბრის თვეში თუ კი პანდემიამ არ შეგვაფერხა, მინდა მულტიეთნიკური და მულტიკულტურული ფესტივალი ჩავატარო და სიამოვნებით მოვიწვევ ამ ჯგუფებს. მე მგონია, რომ ჰუმანიზმი სწორედ კულტურიდან იწყება, ასევე კულტურა ადამიანებს შორის კომუნიკაციის დამყარების საუკეთესო საშუალებაა. ის საუკეთესო გზაა გასცე და მიიღო დადებითი ენერგია. ქართულ კულტურას მსოფლიოში კარგად იცნობენ, მაგრამ ამავდროულად ეს შესანიშნავი ქმნილებები მთელმა მსოფლიომ კიდევ ერთხელ უნდა ნახოს. ტრადიციები ჩვენს კულტურაში ჩვენი საფუძველია, საფუძვლის გარეშე კი მომავალი არ გვაქვს.